იურიდიული დახმარების სამსახური, სამსხური, საზმოგიდგან გადაცემას, სამართლებრივი რჩევები. მიიღეთ უფასო კვალიფიციური კონსულტაცია თქვენთვის საინტერესო ნებისმიერ სამართლებრივ საკითხზე იურიდიული დახმარების სამსახურის კომპეტენტური იურისტების დახმარებით. სამართლებრივი რჩევები, რადიოიმედი. ა მივესალმებით რადიო მედიას სტენალს ეს არის გადაცემა სამათლებრივი რჩევები მე წარვყვანე გიორგი ბაღდავაძე დღეს ჩვენი სტუმარი არის სიურდიული დახმარების სამსხურის დირექტორი ბატონი დავით სიმონია პირველ რიგში დიდი მადლობა ბატონო დავით აქ მობრძანებისთვის დღეს ჩვენ ასე ვთქვათ სეზონის ბოლო გადაცემა გვაქვს შემოჭამებელი გადაცემა და ვწურს რო ერთგვარად ასე ვთქვათ შევაჯამოთ ეს პერიოდი гаსაკუთრებით უნდა აღინიშნოს 2023 წლის 8 მარტს ბატონმა დავითი ერთხმათ იქნა არჩეული მობდონო ხუთის შესაბĐi დირექტორად. გასული ეხა პირველ რიგში ეს ექვსი თვე და თუ შესაძლებელი შეგვიჯამოთ რა ცვლებები არის იურიდიული დახოვრების სამსახურში და რა იgekმებო. მადლობა კიდევ ერთხელ. მე მოგისალმებით, ნიევისალმები მსმენელს. აა რა თქმა უნდა ექვსი თვე ძალიან ციריה იმ აა бизнесებისთვისა განოწობებისთვის რაც რეალურად დასახოლი გვაქვს იურიდიული დახმარების სამსახური თუმცა ეს კონკრეტული პერიოდი საკმარისი იყო იმისათვის რომ საფუძველი ჩახალი იყო რაღაც კონკრეტულ მმართველობებს და რეფორმებს პირველი რა თქმა უნდა ჩვენ ყველთვის ვსაუბრობთ თოლმე კონკრეტულ განოწობებზე ღია და პირველი ეს ამ ეტაპზე შესაძლებელია აღვნიშნოთ რომ არის ხელმისაწვდომობა ხელმისაწვდომობა ზოგადად уパスОВ יורדיולי דחמרבי סרביסובזה, тоצ'ам ממרטולבאשי ареגוליסקובא מחולוד סמסחוריס טריטוריוולי офиסები, איס კონקרטולי ציפרולי סרביסები, רומילטאצ' შესაძલેבליה אה ווקאלაკემ ממרטו סירדיולי דחמרבי סמסחורים, אקエルמסצטומובס נאצלשי דידי קוראדגאבה אקצ'ева תავאצ' סאזוקואדוביס צנוביערების סאקיטגקס, רומילצ' יכבה תונדאצ' ישეც סאקיטגקס ა და сферოს როგორიც არის დავა ჩვენი ინსტიტუციის და ორგანიზაციის სერვისები და შესაბამისად მოდმივი და 강ძობად რეჟიმში ხორციელდებოდა ეს კონკრეტული ძინაიქცિતვისთან მოდერნო პერიოდის გამოვლებაშიც აუცილებლად გაგზელდება ეს კონკრეტული რეფორმები რომელიც ემსახურება სწორედ საზოგადოების აცნობერების ამაღლებას არამხოლოდ ჩვენი ინსტიტუციის პოპულარიზაციის თვალსაზრისით ასევე სხვა ზოგადად სათამათლებრივი საგიტების ა მიმართულებით. ნუ რაც ეხება სხვა ესე ძირითაд მიმართულებებს, რომელსაც ასევე ჩაიყარა საბუძველი ძინა 6 თვეში და მოქმედა. ჩვენ ძალიან ხშირად ბოლო პერიოდის გამოლובაში ვსაუბრობდით ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენი სამსახური ა ვამბობთ და ვამოგებთ იმით, რომ არტბი ერთადერთი ორგანიზაცია და პირველი ორგანიზაცია არ არის მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ ა მთელი რაღაც კონკრეტული ევროპის რეგიონის მასშტაბით და ჩვენ უკვე დავიწყეთ ამ კონკრეტული პროგრამის და პლატფორმის გამოყენება სამართლებრივი კონსულტაციების გაწევის თაجيلში. რაკათ და მომადებ იმას ვისარგებლებ შემთხვევით რომ ხშირად ისმის კონკრეტული შეკითხვები და შეიძლება გაურკვევლობები თავად მოსახლეობას ინტერესდება ხოლმე ხომ არ ხდება ამ შემთხვევაში კონკრეტული ადამიანების ა რესურსის რესურსები არის თქმა, როცა შენ იყენებ კონკრეტულ ხელოვნური ინტელექტის პროგრამულ უზრუნველყოფას. ეს ასე არის ნამდვილად. მარტივი ძალიან მარტივი განმარტება ხელოვნური ინტელექტის გამოყენების არის ის, რომ ხელოვნური ინტელექტი ხდება თითეული იურისტის და ჩვენი სააგენტოს რესურსის თანაშემწე, ანუ იარაღი იმისთვის, რომ მათ უკეთ შეძლონ თავიანთი საქმიანობის განხორციელება. э, то кван ახსენოთ ხელმისაწვდომობის გაზრდა, ეს თავისთავად გულისხმობს კაფარტოვებას, მაგრამ ასევე საინტერესო რეფორმა იყოს სპეციალიზებული ბიუროს გახსნა, რომელიც <li> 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 ა ბიურო რაც თავისი სახელმწიფო სახელმწიფოებიდან გამომდინარე ნიშნავს იმას რომ ამ კონკრეტულ ბიუროში ხვდება კონკრეტული ტიპის საქმეები. აა ყველა მივიცით და ზოგადად საერთაშორისო მიღებული პრაქტიკა არის რომ თუ გიქსურს დანერგო და მიიღო მაქსიმალური ხარისხი საჭირო არის ვიជ្រო სპეციალიზაციის დანერგვა. აა, შესაბამისად, ეს კონკრეტული ბიურო მუშაობს აა იმ კონკრეტული სპეციფიკით და ვიწრო სპეციალიზაციით, რაც უფრო უზრუნველყოფს მაქსიმალური ხარისხის აა დაცულობის გარანტიას მოკოლაკეების თვის და შესაბამისად იქ დასაქმებული ადვოკატებიც არ არიანობენ კონკრეტულად იმ ვიწრო სპეციალიზაციით, რაც დღევანდგვომარებით მიგვაჩნია, რომ საჭიროებს უფრო მეტ გამოცევას და ყურადღების მიქცევას. აა გასამომისად ამ კონკრეტულ ბიუროს ღევანდელი მონაცემებით, დამდგომარეობით გაქვს უპლებო შესაძლებლობა აწარმოოს ისეთი ტიპის საქმეები, როგორც არის თავშესაფრის მაძიებლები, საპროცესო საქმეები, რასაც ჩვენ ვუცხახით და კიდევ რამოდენიმე მიმართულება გასაკუთრებით ბავშვების და არასრულწლოვანთა საქმეების, ამონკალო კომიტულების ზოერეთ ამ ბიუროში მოიყარა თავი. აქ მნიშვნელოვანი არის რომ გარანტია გავაკეთოთ თუ რატომ არის ვიწრო სპეციალისტ სარსებობას მნიშვნელობა ძალიან მარტივი მაგალითი წარმოვიდგინოთ რომ адвокатს რომელსაც ერთ კონკრეტულ დღეს მოუწია სასამართლო პროცესზე გასულა ან პროკურატან ურთიერთობა ურთიერთობა ისეთ ძიმესაიქეთხზე როგორიც არის მაგალითად კრლობის საქმე შემდეგ გამოდის სასამართლო პროცესიდან და უწევს გარაცულstromანთან შეხვედრა და მის ინტერესებს დააცოვა სხვა სხვა а административный органвом схвабамса ძალიან რთულია იყო კონცენტრირებული ამ დროს უფრო მეტად ბავშვის საKITGებზე იმიტომ რომ ესეთ ძიმე საქმეებზე მუშობის დასრულებისას ადამიანს რა თქმა უნდა კარგავს რაღაც თავის და ბუნებრივი რესურს რაც შეგვიკნდა დაახარჯოს არასრულწლოვანთა საქმემებზე სასამთავაციო მნიშვნელოვანი იყო რომ თუნდაც ამამართულები თვის ადვოკატები რომლებიც მუშაობენ არასრულწლოვანთა საქმეებზე მათი დატვირთულობა შეგეგობოდეს მხოლოდ ასეთი ტიპის საქმეებიდან რომ მათ არ აღარ მოუწიოთ სხვა ტიპის საქმეებზე თამენტი რესურსების გახარჯო რაც არის საინტერესო პრინციპში ასევე ჩვენი სამსხურის განთავანებაში ეს არის საერთაშორისო დონეზე ჩვენი ცნობადობის გაზრდა. მე შევახსენებ სასწრაფო რომ პირადად თქვენი ყავი ლიეტუვაშ ქასული გააფორმეთ კიდევ ერთი მემორანდუმი შეხვედითი კაური იურიდიული დახმარების სამსხურის დირექტორს, ასევე კაური ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეს, ასევე საინტერესოა რომ ა სხვა ქვეყნებიდან, როგორც არის ახლო აღმოსავლეთდან, ყაზახეთი შემდგომ ტაჯიკეთიც დაინტერესდა ჩვენი რეფორბებით და მათი დელეგაციაც აპირებს აგვისტოში, მაგალითად თუ ჩამოვიდეს და უკეთ გაეცნოს იმ რეფორბებს, რაც სტარდება ჩვენს სამსხურში. ამ ხრივ, ან საერთაშორისო გააქტიურების ხრივ, აი რა იგეგმება კიდევ და რაკომენტარს გააკეთებდით ამ ლაცალზე. აა მოგახსენებთ, ანუ რეალურად საქართველოს იურიდიული დახმარების სამსხურის ა წარმოჩენია საერთაშორისო მასშტაბზე, მასშტაბით დაიწყო ჯერ კიდევ შარშან, შესაძლოა ჩვენი სამსხური თავად გაეროს კომიტეტის შეხვდომაზე აღიარებული იქნა როგორც ყველაზე რეფორმატორი უცხება იურიდიული დახმარების სამსხურების შორის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შესაბამისად დაინტერესება მოხვა უამრავ ქვეყნისგან, მათ შორის იმ ქვეყნებისგან, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. რა თქმა უნდა, ლიეტუვა იყო პირველი ა უצღება მათი იურიდიული დახმარების სამსახური, რომელთანაც ჩვენ მქონდა საუკეთესო პრაქტიკის მიმოსვლის მიზნით შეხვედრა, ანუ კონკრეტულად ის გზა, რომელიც განლო იურიდიული დახმარების სამსახურმა საქართველოსში, ლიეტუვაში მე ახლა არის მიმდინარე პროცესი დაそれт мат აინტერესებდათ უფრო მეტად თუ რა შედეგებს უნდა ელოდნონ, რა იღო გამოძөөები და ასე შემდეგ. თუმცა არსებობს კიდემ რამოდენიმე ა სხვა ევროპული ქვეყანა, რომლებიც ასევე ინტერესტებიან იმ კონკრეტული რეფორმებით, რომელიც უკვე განხორციელდა საქართველოში და შესაბამისად არაერთი კიდევ შეყვادراتაგეგმილი სხვა ევროპულ სახელმწიფოებთან და მათ იურიდიული დახმარების სამსახურის ორგანიზაციებთან, იქიდან იმ თავი მიზნიდან, რომ ჩვენ გავხდეთ ეთვარი მასშტაბებლები მათვის, იმაში, რომ შექმნან უკეთესი სისტემა ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ფონდზე, შესაძლოა ჩვენ ქვეყანად GaAs ევროინტეგრაციის გზაზე ექიდან გამომდინარე, რომ ძალიან საშიხარულიო, როცა რაღაც კონკრეტული უצღება ხდება სხვა სამყარო ევროპული ქვეყნებში, მასშტაბებელი იმისა თუ როგორ უნდა გახდე უფრო კარგი და ჩამოყალიბო უკეთესი ინსტიტუცია. აა რომ გავაგზავნოთ საერთაშორისო მიმართულება, ჩვენ ვიცით რომ მენტორი ადვოკატების ეფნოა გახორციელდა ეს შარშანდა ეწყო თქვენ თავიდანვე აქტივობიყავთ ამ საკითხში ჩართული და ახლა როგორც ვცი, ვთქვათ, ამერიკის საელჩოსთან კომუნიკაციები შეგა ქთება ამერიკაში ვიზიტი адвоკატების. აი ამ საკითხზე აი სათამის მნიშვნელობაზეც რო ვისაუბროთ, რომ მართლა მნიშვნელოვანია რომ ამერიკაში იმედიან ჩვენი адвоკატები და ასევე ზოგადად აი რასნიშნავს და რას წარმოადგენს ეს ჩვენ malpractice-ულებისთვის. ა მადლობა კითხვისთვის. ანუ პირველ რიგში კიდევ ერთხელ გავაკეთებ ზოგად კომენტარს დავამენტორობის და რეფორმასთან დაკავშირებით ეს გახლავთ ერთგვარი რეფორმა, რომელიც არის მთა ამერიკული მოდელი, ან დასალური სტანდარტი, რომელიც გულისხმობს მენტორია, ეგრეთ წოდებული მასშტაბებელი ადვოკატების აღზრობას. თქვენი იცით რომ მართლმსაჯულების სისტემაში და თავად ჩვენს სამსახურშიც არის კონკრეტული როტაციები, რომ შესაძ ჩვენი შესაძლებლობას ვაძლევთ ახალგაზრდა ადამიანებს რომლებიც ჯერ კიდევ არ არიან სრულლაც შესული თემეთ პროფესიაში, რომ ისინი დასაქმდნენ იურიდიული დახმარების სამსახურში გარკვეული პერიოდით ან თუნდაც უვადოთ და ჩვენ 이 სამსახურში რეალურად წარმოადგენს იმ უצებას, სადაც ადამიანები ღებულობენ ძალიან მაღალ გამოცდილებას საქმეთა აღატრულობიდან გამომდინარე შესაბამისად ამ ადამიანებს ჭირდებათ კონკრეტული ადამიანი რომელიც მისცემს მათ მიმართულებებს როგორ უნდა წარმართონ საქმე სწორად. შესაბამისად ის ადამიანები რომლებიც არიან და წარმოადგენენ მენტორ ადვოკატებს მათ უწევთ არამარტო თავიანთი საქმეების ა წარმართვა, შესაძლებლოში და კონკრეტული ბენეფიციარების უფლებათა დაცვა, ისინი ასევე кураટોરોбен და ყურადღებას აქცევენ იმ ახალგაზრდა ადვოკატებს, რომელთაც აქვთ ნაკლები გამოცდილება კონკრეტული სამართლის სფეროს მიმართულებით. შესაბამისად, მენტორებიც არჩეული არიან თავიანთი ვიტრო სპეციალიზაციის მიმართულებით, ნაწილი მენტორები საერთიან ნაფიცა ჯურთა სამართლო მიმართულებით, ზოგი მენტორები წარმოადგენენ თავიანთ უთფლებო მოსილებებს არას უცხო მონთა ინტერესების სადაც სფეროში და ასე შემდეგ. თქვენ როგორც ახსენეთ, ის კონკრეტული საერთაშორისო ვიზიტების დაგეგმება ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ეხმარება კონკრეტულად ნაფიცჯულთა სასამართლო პროცესზე გამომსვლელ ადვოკატებს, რომ მათ მიიღონ а მეти практика და გამოძიება თუ როგორ უნდა ჩაატარო ნაფიცატუთა სასამართლო პროცესი ისე რომ ზოგადად марცავლობა იყოს უფრო ეფექტური თქვენი ცિતროм ჩვენს ქვეყანაში ნაფიცატუთა სასამართლო ჯერ კიდევ ახალ ინსტიტუტს წარმოადგენს რომელ ინსტიტუც ამერი რომ ინსტიტუცაც ამერიკაში ძალიან დიდი ხნის ისტორია აქვს უკვე სასამართლო მშვენლოვანია რომ იმ адвоკატებმა რომლებიც გამოდიან ამ კონკრეტულ პროცესებში, იწოდნენ თუ როგორ უნდა იყვნენ უფრო ეფექტურები ასეთი ტიპის პროცესების ჩატარებისას იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ძალიან განსხვავებული უნდა ჩაევიდეს იმას, რომ იყო კარგი адвокати ნაფიც მსაჯულთა სამართალო პროცესში. და შესაბამისად ეს კონკრეტული შეთანხმება, რომელიც გახორციელდა ამერიკის საერთაშორისო დახმარებით ეძغვნება თურეთ იურიდიული დახმარების სამსახურის ადვოკატების გაძლიერებას ამიმართულებით. აღსანიშნავია ასევე რომ ამ 6 თვეში კიდევ უფრო გაიზარდა დონორებთან კომუნიკაცია და უნდა აღნიშნოთ აი ეს მემკვიდინარე რეფორმა რაც ეხება გარუსგანთავარების პროექტთან UNDP-ზე მაქსავარი მობილური კლინიკის ჩამოყალიბებას ეს ერთგვარი ინოვაცია ექნება მარტსაჯულებაში რამდენადაც ну რაღაც анаલોგი ზუსتي ასეთი არ არის. აი როგuesaუბროთ, რა არის ეს მობილური კლინიკა და რატომ დაეხმარება ეს ჩვენს ბენეფიციარებს ყველაზე მეტად. აი ბატონო, ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ და ყოველ შეხვედრაზე ზოგადად საერთაშორისო მოთხოვნებიც ასეთი არის, რომ გარანტირებული უნდა იქნეს, როგორც კანონის ზონიზე, ასევე პრაქტიკაში ყველა მოქალაქის ხერმისაც მომობა უფასოი უზრუნველყოფა დახმარებაზე. რა თქმა უნდა, მისათ ქენი ქვეყანაც თავისი თუნდაც რელიეფური და ტერიტორიული მოწყობის საფუძველზე გვაძლებს იმ გამოწვევას, რომ ჩვენ ვიყოთ წარმოძგენილი ყველგან. მიუხედავად იმისა, რომ დღეის კომარეობით სამსახური წარმოძგენილია ჩვენი ქვეყნის მასშტაბით 17 ბიუროთი და 43 საკონსულტაციო ცენტრით, ეს მაინც არ არის საკმარისი იმისთვის, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც ან მაგათაც ცხოვრობენ მაგნტიან რეგიონებში, სადაც არ არის ხელის მიმწათლომი რაღაც კონკრეტული სახელმწიფო სერვისები, მათაც კონდეთ საშუალება რომ იყონ კონკრეტული ისერვისები, რაც თავაზობს იურიდიული დახმარების სამსახურს. ა მობილური კლინიკა სწორედ ემსახურება ამ კონკრეტული ામოცანის შესრულებას, რომ ჩვენ გვყავდეს мозрави საკონсультаციო ცენტრი ამ ეს არის ავტომობილი ეგრეთ წოდებული მინივენი თვალებში მარშრუტკა რომელიც ადაპტირებადი არის და მოწQbილია ამისათვის რომ ერთმა იურისტმა და კონსულტანტმა შიგნით გაიარონ და შექმნან სამუშაო პროცესი რაც საჭიროა იმისათვის რომ ოქოლაკე მიიღოს ჩვენი სერვისები ეს კონკრეტული ავტომობილით რომელიც ამ შემთხვევაში იქნება ნუ პირველ ეტაპზე 1 ა თუ შეიძლება გვაქვს რომ ჩვენ გავძვდით ამ კონკრეტული ავტომობილების რაოდენობას კონკრეტული გრაფიკის გრაფიკით ივლის რაღაც კონკრეტულ რეგიონში კონკრეტულ სოფელში სადაც მოსახლეობას უკვე წინასწარი შეტყობინება რომელ კონკრეტულ თარიღში რომელ საათზე მოვა მათთან ეს კონკრეტული ავტომობილი სადაც ისინი შეძლებენ ა ჩვენი სერვისების მიღებას ისე რომ თაღარდას ჭირდებათ დიდი მანძილების გავლა ისათვის რა თქმა უნდა ეს რა თქმა უნდა ისეთს უსათიიქიდან გამოდინარე რომ როგორც ვახსენე აღსებობენ რომ ჩვენ პენეპციატა ჯგუფი რომელთაცអាច შეუძლიათ ფიზიკურად მოვიდნენ ჩვენს ოფისებში და ჩვენ მაიც უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისთვის რომ матуш есть сервис автомобиля с автоматом и у него есть удобные შესაძლებлюбы сконэ притатусац есть кнеба каргоули бенефиты именно с того матат челлон сурпасонат квен сервисебис мигэба да эс автомобиль икнеба скорее дии შესაძлеблово ро შესაძлеблоба რომელიც миитан сукват квен сервисепс матан им конградул адгила садац икнебиян иси კიდე ორი საკითხი, რაც ეს მინდა გავამახვილო ყურადღება, ეს არის რეფორმა და ასე თქვა დააັບდეიტება ჩვენი საიტის, ერთი რომელიც smart site-ი უნდა გახდეს და მეორე ჩვენი შიდა ელექტრონული სისტემის, სახელმწიფო ბანკის. ვინ არის ყველაზე საინტერესო იქნება, როდესაც მამდე იცოდეს, თუ როგორ ხდება ჩვენთან საქმის წარმოება ზოგადად და რა तौर არის მნიშვნელოვანი ეს დიგიტალიზაცია და რო ორი სიტყვით, მაგ საკითხს რო შევაფოთ. აი გებატონ ან როგორ შეგახსენე მე იურიდიული დახმარების სამსახური არის ინოვატორი ამ იმერტულებით ჩვენ ვცდილობთ ყველა ჩვენი სერვისიც და რაღაცში და მომხარების აა საგիտრებით გავაციფრულოთ შესაბამისად თქვენ ახსენეთ იურიდიული დახმარების სამსახურის ელექტრონული საქმის წარმოების პროგრამა რომელიც არის ასევე დაფუძნებული იმ ხელოვნური ინტელექტის ალგორითმებზე და ასე შემდეგ რომელიც ავტომატურად ანაწილებს ახალ შემოსულ საქმეებს სამსახურის адвоკატებს. ეს იმით არის მნიშვნელოვანი, რომ თუნდაც გარანტირებული იყოს მაქსიმალური ხარისხი თავად ბენეფიციარისთვის, რომ ბენეფიციარი საქმე არ დაეწეროს ისეთ адвоკატს, რომელიც გადათრტულია ამ მომენტში და შესაძლებელია მას არ კონდეს საქმარისი. დრო და რესურსი მისთვის რომ მაქსიმალურად ყველა საჭირო აქტივობა განხორციელოს რაღაც კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით შესაბამისად ეს კონკრეტული პროგრამა ახდენს და ეს ალგორითმი ანგარიშობს адвоატის რეალურ დატვირთულობას და ის ხედავს მომავალი დღეების, კვირეების და თვეების პროგნოზს იმასთან დაკავშირებით თუ რა კონკრეტული აქტივობები აქვს აგიგმილს адвоატს და რა აქტივობები შესაძლებელია და ინიშნოს რა თქვა კონგრატულ საკომბენტთან დაკავშირებით. შესაბამისად, საკომენტა განაწილების პროცესიდან სრულად არის ამოღებული ადამიანის ხელი და პროგრამა ამას ახორციელებს ავტომატურად. აა სწორედ იმ თავი მიზნად გამმოდინარე, რომ ბენეფიციარი საკმე, რომელიც უნდა წავიდეს სამართალოში ან სხვა ადმინისტრაციულ ორგანოში, მოხდეს სწორედ იმ ადვოკატთან, რომელსაც ამის საკმარისი რესურსი და დრო გააჩნია. ასე რომ თქვენ ახსენეთ webguard-იც რომელიც ასევე ეფუძნება რაღაც კონკრეტულ კომპიუტერულ ალგორითმებს, ეს webguard-იც იმტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მოქალაქემ სახლიდან გაუსვლელად დისტანციურ პარლექსში შეძლონ რაღაც კონკრეტული სამართლებრივი კონსულტაციების მიღება, სადაც ეს ხელოვნური ინტელექტი მისცემს მათ საშუალებას, რომ პირველადი კონსულტაცია მათ მიიღონ სახლიდან გაუსვლელად ავენტი კომპიუტერების გამოყენებით. რომ ვისაუბროთ ჩვენ ახლავე ხარიშხზე, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია საბოლოო ჯამში ის პროდუქტი და ის მომსახურება, რასაცbeneficiary მიიღებს. ხარიშხის gaumjobesebis xvrej jerqira sharshan ikna datsauli mteliregireformebis talga, თუმცა ეს არ განხორციელებულა. ახლაც რა გამოწვევები გვაქვს ზოგადად დღეს და როგორ ვაპირებთ ამის gaumjobesebis აა ძალიან სენსიტიური საკითხია ზოგადად ხარიშღის ნაწილი. მიიჩნევთ რომ განსაკუთრებით ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს საადვოკატო საქმეანობასთან. ერთის მხრივ, ჩვენ კანონის აა მიხედვით ვალდებული ვართ რომ ჩვენს ბენეფიციარებს შევთავაზოთ მაქსიმალური ხარიშღი და უნდა უზრუნველყოთ ყოველგვარი აა რაღაც ნაკლოვანებების და გადამეტებული საფრთხის რა ვიდან აცილება რომ უფრო ეფექტურად და მაქსიმალურად იქნეს დაცული ბენეფიციアრის უფლებ და ვინაიდან ამ შემთხვევაში გარანტორი იმ ყოლაფრისა რომ ბენეფიციარი მიიღებს მაქსიმალურ ხარჯს არის თავად სამსახური და უצღება შესაბამისად უצღება სჭირდება რაღაც კონკრეტული მექანიზმი იმისათვის რომ არ გამოეპაროს რაღაც კონკრეტული გადაცდომა ან შეცდომა და ასე შემდეგ იმ ადამიანებისა იმ ადამიანების მხრიდან რომელიც დასაქმებული არიან იურიდიული დახმარების სამსახურში ა და სწორედ ამ დროს შემოდის ის კონკრეტული სენსიტიური საკითხი, რასაც ქვია ადვოკატის პროფესია, რომელიც განსხვავებული პროფესია და არ შეიძლება არავინ ჩაერიოს ადვოკატის საქმიანობაში. სტრატეგია, რომელსაც იშჩებს ადვოკატი კლიენტთან ერთად, არის დაცული და გარანტირებული კანონით და არავის არ შეუძლია მითდება მის ეს ადვოკატს თუ რა და როგორ გააკეთოს. თუმცა ხალის შეფასების ნაწილიც გულისხმობს იმას, რომ უნდა არსებობდეს რაღაც კონკრეტული მექანიზმი, რომელიც უზრუნველყოფს აა თავიდან იქნეს არიდებული რაღაც პრობლემები, რომლებაც შეიძლება თავიიჩინონ და ამოდროულად სამსახურში არ უნდა შევიდეს აა მისი დასაქმების სტრატეგიის ნაწილი. აა შესაბამისად ეს კონკრეტული მექანიზმი, რომელიც უკვე შემოშובულია და ენერგილია აა ამ კონკრეტულ დოკუმენტს და წესებს აა ნაცესების შემუშავების მიზნით არაერთი ექსპერტის ჩართულობა დასჭირდა იმისათვის რომ დამდგარი იყოს საყოვლის შედეგი რომელიც უზრუნველყოფს აი ამ ყველაფერს თუმცა როგორც თქვენ ახსენეთ ეს არ არის ერთ ერთჯერადად დასასრულებელი პროცესიიქიდან გამომდინარე რომ ვითარდება მართსაჯულება იცვლება პრაქტიკა შესაბამისად ეს კონკრეტული ხარესხის შეფასების ნაწილიც განგზობად რეჟიმში პარალელურად უნდა მიყვებოდეს ყველა იმ გამოწვევებს რაც ა ახლავს თავად მაცხოვრებების გზევას. ანუ მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, ჩვენ ვახსენეთ ვიწრო სპეციალიზაციის დანერგვა, ჩვენ სამსხურში შეს მომისად არ შეიძლება ყველა საქმე თავისი მიმართულებებით მოექცეს ერთ ყულაბაში და ყველა საქმე ასე თქოს შემოწნეს და გადამოწმდეს ერთი წესებიდან შეუძლებელიაナビგაციულთა შესაძმლოს მიერ განხილული საქმე და მეორეს მხრივ არასრულწლოვნის საქმე შემოწმებული იქნეს რაღაც ერთი და იგივე პრინციპებით. ანუ ყველაფერს ჭირდება თავისი მიდგომა შესაბამისად. ეხლა მუშაობთ თორემ ამიმართულებით, რომ ვიძრო სპეციალიზაციას, გაყვეს ეს კონკრეტული ხარიშღის შეფასების კომპონენტი, რომ უფრო მეტად იპექტური გახდეს და უფრო მეტად უზრუნველყოფილი იქნას ბენეფიციარის თავარი უფლება რომan მიიღოს მაქსიმალურად გარანტირებული ხარិხი ჩვენი სამსახურისგან აიროვს ვისაუბროთ ასევე ჩვენს მანდატზეც რომელიც პრინციპში მუნდუად გაფართოებადე არის რედან წამდე თუ არის დაგეგმილი კიდევ უფრო მეტად გაფართოება და რა გამოწვევები შეიძლება იყოს ეს რესურსების ხრი მაგნაწილში რო ვისაუბროთ მეორეზე ა კიბერტონო მანდატთან დაკავშირებით უკვე გადავავლებთ ბოლო წლების ისტორიას რაღაც ყოველწლიურად რაღაც კონკრეტული მიმართულებით fartovdeboda erudivul daqhmarebis samsakhoris mandatei თქვენი ცით რომ დღევანდელი საკანონმდებლო რეგულაციებით ჩვენი სამსახური ყველაზე მოცულად ჯგუფების უფლებების დაცვას უზრუნველყოფს რომ მათ შორის სოციალური დაუცველების, არასრულწლოვნების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების თase შემდეგ აა თუმცა რაღაც კონკრეტული მართსაჯულების სისტემაში არსებული ვითარებიდან მოჭარბებული საქმეების რაოდენობიდან გამომდინარე, ქვეყანაში არსებული სამართლებრივი პროცესებიდან გამომდინარე შესაძლებელია კანონმდებელმა გაითვალისწინოს რაღაც კონკრეტული მიმართულება, სადაც ჩართული იქნება იურიდიული დახმარების სამსახურის უფასო სამართლებრივი სერვისები. აა ნუ ამ ეტაპზე იმისათვის რომ ა და ყველა ის საერთაშორისო სტანდარტი და მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით თუ რა მიმართულებაში უნდა იყოს გარანტირებული მოქალაკის უფლება რომ მას კონდექსტ მომა უფასო იურდული დახმარებაზე ნუ ამედაბზე არის ეს კონკრეტული საქმეები რომელიც ეხება მაგალითად წამებისა და არადამიანური უფლებების დარღვევების დაცვას შესაბამისად ამ მიმართულებით ეხლა მიმდინარეობს კონკრეტული ძიებები საქართველოს პარლამენტთან მთავრობასთან რომ შემოjavabული იქნას ეს კონკრეტული ნორმები რომელიც აისახება შემდეგ ჩვენს კანონმდებლობაში და ასეთი ტიპის ა დანაშაულების მსხვერპლები გახდებიან ის ადამიანები, რომელთაც ეკნებათ შესაძლებლობა ისარგებლონ მიურდული დახმარების სამსახურის სერვისებით, უფასოთ თქო. აა აი, რო ვისაუბროთ ახლა ერთ-ერთ ასევე ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, ეს არის თვითონ ჩვენი ადვოკატების უფლებების დაცვა და რატომ ვამბობ ამას?ში, რათა საზოგადოებისგან მოდის ეцоვლა, რომ შესაძაც გახმაურებულ საქმეზე ინიშნებიან ჩვენი ადვოკატები და მოდის რა ერთი დანზვაგინების ნიაღვარი და ეს ხშირად საკომუნიტეტ პრობლემას უქმნის თავად адвоკატს თავის საქმენობის განხორციელებაში და ჩვენა საზოგადოებას შეიძლება იმ მომენტში ავიწყდება რომ ყველა ადამიანი ემსახურება დაცვას და ეს დაცვის უფლება გარანტირებულია კონსტიტუციით. აი თქვენ რა რა სიტყურეთ ამ საკითხთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით რომ მართლაც ანუ არ არის ეს მიდგომას სწორი. აა санцуხარო ძალიან მტკივნეულ საკითხ შეეხეთ და აკაც ძალიან თამამი იქნები პასუხის ნაწილში რომ ზოგადად ყველა მიმართულებაში რაც ეხება მარცავლეობას და თქვენ ახსენეთ რაღაც კონკრეტული ბულინგის თემები ჩვენი ადვოკატების მხრიდან ესეც გამოწეული არის ზოგადად საზოგადოების აბალი სამოქალაქო და სამართლებრივი ცნობებიერიდან გამომდინარე,იქიდან ეს ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეებს, რიგ მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, ყველა ზე არ მოქვსაუბარი, სამწუხაროდ არ არქმა იმისა თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის აა ზოგადად დაცვის უფლება, რაც პირველ რიგში გარანტირებულია ჩვენი კონსტიტუციითაც. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ ასეთი ტიპის საქმეები გვვაქვს, სადაც ჩვენი адвоკატები ხდებიან პოლინგის მსყურველები თავად საზოგადოების მხრიდან მთა უთხრა და კიდევ ერთხელ გამმართო როგორც საზოგადოებებისტვის ასევე ჩვენი ადვოკატებისთვისაც რომ პირველი რაც ეხება საზოგადოებას მთა მიმართო რომ უპირველესად როდესაც ჩვენ ვაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს და ვამბობთ რომ ამ ქვეყანაში კანონი უნდა იყოს უზენაესი მთავარი ამosalali principi ariis is rom qvela adamiani aris tanasori kanonis sinashe is qvela moitsit da shesabamisad is p' fundamenturi upleba rasats kvia datsvis upleba unda igos garantirebuli an zale martivat romtvat ar ar unda datsirdes sazugadoebasa bunebashi ar unda iarsebos sasamartlo gadatsqvetilebam isetma sasamartlo gadatsqvetilebam sadats maksimalurat ar aris uzrumuli qopili adamianis ა უბლებები მიუხედავად იმისა ადამიანით დამნაშავე იქნება თუ არა ის სასჯელი რომელიც შეიძლება დაეკისროს ადამიანს ისიც უნდა იყოს სამართლიანი შესაბამისად ამ ნაწილშიც თუნდაც საજીრუ არის ადვოკატის ჩართულობა რაც შეიძლება თავად ადვოკატებს მე ვისარგებლებ შეფთებითა კლავ მოუწოდებ ჩვენს ადვოკატებს რომ მათ არ შეეშინდეთ აღნიშნული დაბულინგებისა, ну მათ უკვე ისედაც აქვს საკმარისი გამოცდილება და შეჭოულები არიან იმ წნექს და стресс, რასაც ისინი, как, так сказать, канализиები მთელი სამუშაო პროცესის გამალობაში, самсаხური ყოველთვის იქნება მათ გვერდი და არავის მისცემს უფლებას, რომ მათი რაღაც კონკრეტული უფლებები იქნება დაგვეული, იქნება ეს საზოგადოება, სხვა მასაჟულების ორგანო თუ ასე შემდეგ. ა იურიდიული დახმარების სამსახური და ზოგადად თავად საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია და ჯוני ადვოკატები რომლებიც არიან ასე ამ ასოციაციის წევრები დაცულები არიან ყოველგვარი ჩარევისგან იმისათვის თამი მიზნად გამმნინარე რომ მათი უფლებები იქნეს მაქსიმალურად დაცული შემდეგ საკითხესაც ხსნას რომ შევეხოთ ეს არის ახალგაზრდების ჩართულობა ჩვენს პროექტებში ну первый разше миссасаламбелия паралегаловс проект роми ай ма განსხვავეთ მაგალტენაცას ახალგაზრდების სტუდენტები მაქსიმალურად არიან ჩართულები წნობერების სამაგლების კამპანიაში რაც თავის ხრი ხში შეემთხوشی პრევენციის კუთხითაც თამაშობს ძალიან დიდი როლს аслеве ჩვენ გვაქვს ახალგაზრდა адвоკატების პროგრამა развеც დასალცხე თქვენ მოკლედ ახსენეთ კიდეც აი, ასევე ორი მიმართულებით გკავშალოთ. რატომ არის მშულოვანი ეს ახალგაზრდების შემოსავალ აქ და ასევე რატო ზოგადად აი რა ბენეფიტი აქვს ახალგაზრდა სტუდენტს, რატომ უნდა ერჩიოს ამ იურიდიული დახმარების სამსახურს, როგორც თავისი პირველი, ასე ვთქვათ, გამორჩეული საფგი. ა მადლობა შეკითხვისთვის. ა ну, როგორც აღნიშნე, ზოგადად ამ მსაჯულების პროცესი არის ა ძალიან საინტერესო, მაშინ, შესაძლო ხდება კონკრეტული პრაქტიკის შეცვლა ახალი კანონის შემოღება და ასე შემდეგ. ხარები მათოჯულების პროცესში ყოველთვის არიან კონკურენტები და კანონის დანერგვა ზოგადად პროცესიც ეკუმデბარება შეჯიბრებითობის პრინციპს. ну и ки난 გამომდინარე რომ როგორც წესი რაც უფრო გამოძილების მქონე არმღარე შესაბამისად მეტი პერკედი გაქვს იმისათვის რომ პროცესი დაასრულო შენთვის სასურველი შედეგით. ამ შემთხვევაში მე ყურადღებას გავამახვილებ თავად პროფესია ადვოკატზე და ზოგადად იურიდიული დახმარების სამსახურზე და ეს არის ქართული მაგალითი ეს არის მთელი დასალური პრაქტიკა სამღვანი ქვეყნების სადაც პროფესიონალეი ადვოკატები როგორც წესი არიან ყოფილი ა адвоკატები იურიდიული დახმარების სამსახურის პარკლექსი შეიძლებას რას. ძალიან მარტივი მაგალითი რომ ავიღოთ, ჩვენ შემთხვევაში კერძო адвоკატებს შესაძლებელია წლის განმავლობაში, ну ყველაზე კარგი შემთხვევა ავიღოთ, კონდეთ წარმოებაში აღებული მაგალითად 20-დან 30-მდე საქმე машин, ноდესაც адвокатс юридиული დახმარების სამსახურში იგივე როვნენობის აქმეები აქვს ყოველთვის ვიურად. შესაბამისად, ის გამოცდილება და პრაქტიკა, რასაც გებულობენ ადამიანები, როგორც адвоკატები юридиული დახმარების სამსახურში, არის მათივე პროფესიონალური განვითარებისთვის ძალიან საჭირო და საუკეთესო გზა. შესაბამისად, ეს კონკრეტული კარიერები არის ღია სწორედ ახალგაზრდებისთვისაც, თუმცა თურთ რომ თავიან საქმეანობა გააგრძელონ ადוקატურაში და გააღտնენ წარმომადგენელი ადვოკატები, ჩვენ თავაზობთ მათ ამ კონკრეტულ სერვისს, რომ ისინი გააღտնენ საზოგადოებრივი ადვოკატები, რასაც რადროსაც ისინი შეიძლება ნצოდნას მიიღებენ ძალიან დიდ გამოცდილებას, რომელიც უკვე დაეხმარებათ მათ შემდგომ კერძო პრაქტიკის განხორციელების პროცესში. ნუ აქედან გამომდინარე, ვინაიდან ეს პროცესი არის როტაციული, შესაბამისად აა სამსახურის როლიც ზოგადად მაცხადულების განხორციელების პროცესში არის ის, რომ ბაზარზე და მაცხადულების სისტემაში სისტემისთვის უამსადო ისეთი კვალიფიციური კადრი, რომელიც ბენეფიციარის ინტერესებს დაიცავს საუკეთესო სტანდარტების მიხედვით, უკვე მას მას შემდეგ რაც ის იქნება კერძო ადვოკატი Я с этого скерахан видел, вот, майнц 2 пакетов с меня, кому го, ну, в первый раз ещё, собственно, сс, как сказать, же воخصенев, ром 14.85 есть, м, чвени, как сказать, цхели хазе консультации,selectedIndex Дарэкот, асеве Last Georgia есть чвени апликация, რომელიც хелмесацтомия, როგორც Android-ზე, асеве iOS-ზე, да, როგორც вице уже бევრი ადამიანის сარგებობს макухтит. ა თუ გაქვთ რაიმე, ასე ვთქვათ, შემაჯამებელი სიტყვა, ბატონო დავით, შეგეძលია განოთ, იმიტომ რომ ჩვენ სათავო დროც უკვე დასასრულს უახლოვდება და შეგეძលია ჩვენს თავას უკვე რაც. ა კი ბატონო, ნუ პირველ რიგში მადლობა ესე მოწვევისთვის და მინდა ერთი ასე ვთქვათ, განცხდებაც გავაკეთო გასაკუთრებით საქართველოს მოკალაგეებისთვის და ამ შედარებას ყოველთვის ვამბობ ყოველმე, რომ შესაძლოა დადათ ხვდები მოსახლეობას. აუცილებ გამარჯოთ თუ რა მნიშვნელობა აქვს ადამიანის ჯანმრთელობაში და მის საკუთრებაში იურისტის სერვისების თარგებობას. ანუ ძალიან მარტივ მაგალითს მოვიყვან ამ შემთხვევაშიც ქართული კაცის გუნებიდან გამომდინარე ნუმრავლესობა ყოველ შემთხვევაში ასე ვართ რომ ოდესაც აქტიდება რაიმე თორედ ماشي მივდივართ ექიმთან. როცა პრობლემა ეჩენს თავს. ანალოგიური იმ დგომარც ელდება იურისტებზეთ, იქნა მანქინი იქენან გამომდინარეო რომ ადამიანები ხშირ შემთხვევაში მაშინ მოდიან იურისტებთან, შესაძაც უკვე დაენახავენ რაღაც კონკრეტული პრობლემას, თუმცა მშვენოვანია ვიცოდეთ რომ იურისტის ჩართულება ა თავიდანვე რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების პროცესში იქნება ეს ხელშეკულებაზე ხელმოწერა მესამე პირებთან ურთიერთობაში შესვლა და ასე შემდეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის რომ მოხდეს პრევენცია ზოგადად შემდგომი პრობლემების დადგომისგან და მოუწოდებ ყველას და ვცდილობ ყველასთან მივიტანო ეს კონკრეტული საკითხი რომ მაშინოდესაც სახელმწიფო а თავის мокალაქეს ставазобс исет мишлован сервис, который царис уфасо სამართლებრივი კონსულტაციის მიღება. э ეს არის უნიკალური ელემენტი, რომელიც შეუძლია გამოიყენოს თითეულმა მოქალაქემ. დღეს საქართველოში მიუხვედავთ მათი სოციალური სტატუსისა და ამასავდელი. აა თუმცა რომ ეს კონკრეტული საგითხი იმდენად მიღებული და შეისხორცებული იყოს ავად ადამიანის პრობლემებიებაში რომ მათ ყოველდღიურ საქმიანობის ეტაპზე შეძლონ და გამოიყენონ კიდეც იურისტის მომსახურება და ჩვენი სამსახური წარმოადგენს რეალურად იმ უצებას რომელსაც აქვს მაგის მანდატი რომ ადამიანს მისცეს უფასო სამართლებრივი კონსულტაცია, ну რა თქმა უნდა ეფექტურიც, სამართლიური, სამართლებრივი და ასე შემდეგ. ასე რომ მოუწოდებ ყველა მოქალაქეს, ვისაც რაიმე კონკრეტული შეკითხვა აქვს, სურს კონკრეტული კონკრეტული შეკითხების დასმა ადვოკატისტვის, იურისტისთვის, გამოიყენოს ჩვენი სამსახურის სერვისი. მადლობა ბატონ დავით მობძანებისთვის, თანახმა შევახსენებ, რომ ამ სეზონში ეს ჩვენი ბოლო გადაცემა იყო, კარგად წარდგეთ დაgebrundebet მომავალ სეზონში.